გადაეცით ყველას. თქვენთან ხეთით ვიდიოდნენ, ნუ არ ვიცი და ვქონდებით. ერთი წელი. ერთი წელი. საქმე ბევრი, მართლა ძალიან ბევრი. შევიდეთ და მიულოცოთ 112-ს. მინდა 8 მარტი მიულოცო ყველა ქალბატონს, რომელიც მუშაობს იმ მეტად მნიშვნელოვან საქმეზე, რასაც ქვია ჩვენი მოქალაქეების მხარდაჭერა, როდესაც მათ სასწრაფო სამედიცინო დახმარება ესაჭიროებათ. თითოეულ ამ გმირ ქალბატონს მე მინდა მიულოცო, ვუსურვო ძალიან ბევრი წარმატება, სიკეთე, ბედნიერება და ჯანმრთელობა, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია. ჩვენ შევეცადეთ და მადლობა გადავუხადეთ მათ არნახული შრომისათვის, რომელთაც მათ აი ერთი კვირის 10 დღის განმავლობაში იმერეთსა თუ გურიაში უწევდათ 112-ს ურთულეს პირობებში მუშაობა და პრაქტიკულად შეძლეს და ყველა გამოძახილს ჩვენი მოსახლეობისას შეეცადნენ და დროულად უპასუხეს. გვესტუმრა მინისტრი, რამაც ძალიან გაგვახარა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება, მით უმეტეს სარ ვამარტოთ, ძალიან გაგვიხარდა ქალბატონებს, უღრმესი მადლობა მას ამისთვის.